მშვიდობის 11 თებერვლის hashtags წარმოგიდგენთ ჩვენ მალხაზ რეხუეშვილი და მარი ბოლქვაძე. მოგესალმებით და მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელ hashtags-ებს. გადაცემის პირველ ნაწილში გიგი ულავას დაპატიმრებაზე ვისაუბრებთ. გუშინ საღამოს უზენაესმა სასამართლომ ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი ლიდერს თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა, ზურაჯ იბღაშვილი სამართლის დოქტორი იქნება ჩვენი სტუმარი. გადაცემის მეორე ნაწილი მომხმარებელთა უფლებების დაცვასა და ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებით ნაკის ვალდებულებებს დაეთმობა. სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის მომხმარებელთა უფლებების დაცვის პროგრამის ხელმძღვანელი ვახტანგ კობალაძე იქნება ჩვენი გადაცემის მომდევნო სტუმარი. გადაცემის განმავლობაში ასევე ვიხილავთ ვიდეოებს მომხმარებელთა უფლებების, პროდუქციის ხარისხისა და სხვა მსგავს თემებზე. შეგახსენებთ, რომ გადაცემას შეგიძლიათ ნახოთ ჩვენს Facebook გვერდზეც და მოგწეროთ თქვენი მოსაზრებები დღევანდელ hashtag-ებთან დაკავშირებით და თქვენთვის საინტერესო თემებზეც, რა თქმა უნდა. მაშა შედავიწყოთ დღევანდელი გადაცემა. გუშინ უზენაესმა სასამართლომ გიგი უგლოვას წინააღმდეგ პროკურატურის სარჩელი დააკმაყოფილა და თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. ამ საკითხს მალევე მოჰყვა კრიტიკა. ოპოზიციამ ამავე საქმის ყოფილი პროკურორის თადუმაძის მიერ ამჯერად უკვე მოსამართლის ამპულაში მიღებული გადაწყვეტილება უპრეცედენტოდ შეაფასა. უგულავას დაკავებას გამოეხმაურა არამარტო პოლიტიკური ოპოზიციის წარმომადგენელთა ნაწილი, არამედ არასამთავრობო სექტორიც და საერთაშორისო საზოგადოება. გუშინ გვიან ღამით ვიხილეთ კონგრესმენ კინზინგერის განცხადებას, რომ სასამართლოს პოლიტიკური იარაღად გამოყენება არ არის დემოკრატია. სამართლის დოქტორი ზურაჯ იბღაშვილია ჩვენი სტუმარი და მასთან ერთად ვისაუბრებთ ამ თემაზე. როგორც ვიცი, ბატონი ზურაბი უკვე ხაზზეა და როგორც ახლა გვეუბნებიან ბატონ ზურაბი, წუთი წუთზე შემოგვიერთდება, ჯერ ვერ ხერხდება მასთან დაკავშირებით. მანამდე ხედავს ჩვენი მაყურებელი კადრებს, გუშინ რა ვითარება იყო. როგორც ვიცით, უზენაესმა სასამართლომ აღსრულებისთვის გადასცა შესაბამისი განაჩენი შინაგან საქმეთა სამინისტროს და გიგი უგულავას მისწერეს, რომ თავად გამოცხადებულიყო დასაპატიმრებლად. გიგი უგულავა ნახეთ შემდეგ, რომ გავამზადე წიგნები და საჭირო ნივთები, განცხადება გააცხადა გიგი უგულავამ და თავის შვილთან ერთად მივიდა შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობაში და სწორედ ეს კადრებია ახლა. იგი მიაცილეს მატროსოვის, ეგრეთ წოდებულ მატროსოვის ციხეში, ის მიაცილეს ხანაგუნდელებმა, დაწინაურებმა, ასევე გაერთიანებული ოპოზიციის წევრებიც იმყოფებოდნენ ნაციონალურ მოძრაობის შტაბში, საიდანაც გიგი უგულავამ გადაწყვიტა, რომ თავისი ფეხით მისულიყო მატროსოვის ციხეში და თავად ჩაბარებოდა. მთელი საათების განმავლობაში ადევნებდა თვალს ამ პროცესს ქართული მედია საშუალებების მაყურებელი, მათ შორის ჩვენ სარხსაც იყო პირდაპირ ეთერი. გამოხმაურებებსაც ეხება, დღეს უკვე შეფასებები გაკეთდა გიგი უგლავას დაჭერასთან დაკავშირებით. რატომ გახდა მნიშვნელოვანი და ესეთი ხმაურიანი ეს ამბავი? ეს არის სწორედ სასაუბრო თემა, რომელსაც ჩვენ სტუმართან უნდა ვისაუბროთ. გუშინ სხვათა შორის ბევრნაირი კითხვა დაისვა უმრავლესობის მხრიდან, ასევე ოპოზიციის მხრიდან. უმრავლესობას ჰქონდა საინტერესო პოზიცია, რომ არ ყოფილიყო გიგი უგულავა თანამდებობის პირი, მაშინაც ექნებოდაო საზოგადოებას ესეთი გამოხმაურებაო. ეს არ ვიცი, რიტორიკული კითხვაა, თუმცა საინტერესო იქნება, რა პასუხი ექნება ჩვენ სტუმარსაც, რა შეფასება. ჩვენ პირადი შეფასებებისგან თავს იკავეთ, ბუნებრივია. თუმცა თავი არ შეიკავა არასამთავრობო სექტორმა, დღეს განცხადება გააკეთეს არასამთავრობო ორგანიზაციებმა ერთობლივად და ისინი საუბრობენ რამდენიმე მნიშვნელოვან ასპექტზე. ისინი საუბრობენ, რომ გიგი უგულავას წინააღმდეგ წარმართულ საქმეში იყო მნიშვნელოვანი სამართლებრივი დარღვევები და ისინი მიუთითებენ ბევრ სხვადასხვა საკითხზე, მათ შორის იხსენებენ იმ ფაქტს, რომ კანონით არსებულ 9 თვეზე მეტი დაჰყო გიგი უგულავამ წინასწარი დაკავების დაწესებულებაში თავის დროზე. ასევე საუბრობენ იმაზე, რომ ხელისუფლების ეს გადაწყვეტილება არის დასავლელი პარტნიორების განცხადებების იგნორირება. ხელისუფლება ამანაბიჯით ამბობს უარს ოპოზიციასთან მოლაპარაკებებზე. ეს კიდევ ერთი გზავნილია არასამთავრობო სექტორისგან. მოგეხსენებათ, რომ ოპოზიცია ცდილობდა ახალ საარჩევნო მოდელზე შეთანხმების მიღწევას ხელისუფლებასთან და სწორედ ეს პროცესი დადგა ეჭვის ქვეშო, ამბობენ არასამთავრობო ორგანიზაციები. არასამთავრობო ორგანიზაციები, თქვენ შენახსენე კონგრესმენი კინზინგერი, ასევე ამერიკის საელჩომ გაავრცელა განცხადება ამასთან დაკავშირებით. ასევე უცხოური პრესა როიტერსი გამოეხმაურა ამ ამბავს. თქვენ როგორც ვიცით, სტუმარი უკვე ხაზია ბატონი ზურაჯ იბღაშვილი და მასთან გავაგრძელოთ საუბარი ამ თემაზე და შეფასებებიც ბევრად საინტერესო იქნება ბატონი ზურას გარმოვისმინეთ. საღამშვიდობის ბატონ ზურა, გესმით ჩვენი ხმა? გესალმებით, ეს საინტერესო ჩვენს კონცენტრაციას.
პირველში მადლობა, რომ ასე გვაფასებთ და თან მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაშიც. დავიწყოთ პირდაპირ გუშინდელ ამბებზე ლაპარაკი და დავიწყოთ გიგი გულავას დაჭერის შედეგად, აი თქვენი ზოგადი შეფასება რა იყო, როდესაც გუშინს უზენაესმა სასამართლომ გამოაცხადა საკუთარი გადაწყვეტილება, თან დაუსწრებლად როცა მხარეებს არ ქონიათ მონაწილეობის მიღების საშუალება. მადლობა კითხვისთვის. ძალიან ძნელია, შეუძლებელია დეტალურად საუბარი დეტალზე, როდესაც საქმეს არიჩნით უშუალოდ თვითონ აყოფხარ ჩართული, მაგრამ საერთო კონტექსტი, რასაც წარმოხობ, საწის ძნელია დღის მანძილზე გამოთქმული რომელიმე შეფასება არ გაიზიარო, არ იყო მასთან თანაზიარი. გარდაეთანხმო, კონტექსტი არის ისეთი, რომ დღეს ძალიან ბევრი არგუმენტის გამო, რომელსაც აღარ გავიმეორებ, ყველა არგუმენტის გამო, რომელმაც შექმნა დღევანდელი სურათი, აი რომელიც სურათ, რომელიც შექმნა ახალ სურათშიც ფორმალურად გადაწყვეტილება, ეს პატრიმონიობის შეფარდება. აი ეს სურათი, რა თქმა უნდა, ეს კონტექსტი, რა თქმა უნდა, ქმნის ნაკლებ დამაჯერებლობას სამართლებით, რომ ეს იყო სამართლის ზეიმი. ელემენტარულად ეს არ არგუმენტს აღნიშნავ, მხოლოდ სისხლის სამართლებრივი დევნა, რაც გამოძიება არის სუბიექტური. ანუ როდესაც დევნი, რაც პროკურატურა ახორციელებს, დევნა ყოველთვის არის სუბიექტური. როდესაც ის სუბიექტური ნება იყო გამოვლენილი პროკურატურის მხრიდან, არ დაგვაიწყდეს, რომ პროკურატურა ცენტრალიზებული სისტემა. კიდევ ერთხელ ვთქვი, აი ამ კონტექსტში, აი ამ სურათში, რომელიც დღეს არის მოცემული, რა თქმა უნდა, ასევე ნაკლებ სარწმუნოა, რომ პროკურატურამ საკასაციო საჩივარი წარადგინა ისე, ხო, და საკასაციო საჩივარი წარადგინა უნდა გავითვალისწინოთ, რომ კიდევ უნდა გავიხსენოთ, რომ ამ იმაზე პროკურატურის პოზიციაზე უარი ნათქვამი ჰქონდა ჯერ პირველ ინსტანციას და შემდეგ სააპელაციო სამართლოს. ანუ მისი ორჯერ უარყოფილი ნება გაასაჩივრა საკასაციო წესით და რა თქმა უნდა ნაკლებ სარწმუნოა, რომ აი ეს პროცესი ამ ცენტრალიზებულ სისტემაში, პროკურატურაში, პოლიტიკურ ფიგურასთან, უგულავასთან მიმართებით, რომელიც საკმაოდ აქტიური იყო მოქცევის სამინისტროს მისია მომჩველი ხარახა, აბსოლუტურად გვერდზე განსაყენებელი საკითხია. ეს ყველაფერი საერთო პოლიტიკური ფონზე ხდებოდა, ხო, რომლის გარშემო ძალიან ბევრი პარტია იყო კონსოლიდირებული, მსხვილი წვლილი პარტია. აი ამ კონტექსტში ეს ყველაფერი, რომ გენერალური პროკურორის ნებისაგან დამოუკიდებლად მოხდებოდა, ამის სარწმუნოება არ არის. ეს არის ერთ-ერთი მთავარი. ბატონ ზურა, თქვენ ისაუბრეთ რაღაც სამართლებრივ ჭრილში ამ საქმის დეტალებზე. გუშინაც გაკეთდა მსგავსი შეფასებები, ერთი ნაწილი ამბობს, რომ ხანდაზმული იყო უკვე ეს საქმე და ეს იყო სუბიექტური გადაწყვეტილება, უპრეცედენტოდ მონათლეს საერთოდ აი თადუმაძის როლი აი ამ საქმეში. იყო საუბრები, რომ ახალი პოლიტიკა, კიდევ ერთი მორიგი პოლიტპატიმარი ყავს უკვე ივანიშვილის ხელისუფლებას და ასე შემდეგ. თქვენი შეფასება როგორია სამართლებრივ ჭრილშიც და პოლიტიკურ ჭრილშიც? აი მათიკაშვილის განცხადება ვახსენე მე გადაცემის დასაწყისში, სანამ ჩაგვერთვებოდით უმრავლესობის ერთ-ერთმა წევრმა დასვა ესეთი კითხვა, რომ იქნებოდა თუ არა უგულავო პოლიტპატიმარიანი, იქნებოდა თუ არა ესეთი ხმაურიანი ეს საქმე, რომ არ ყოფილიყო გიგი უგულავა ესეთი მაღალი დონის პოლიტიკური ფიგურა, ანუ აპატიებდით თუ არა მას 48 მილიონს და ასე შემდეგ. ბევრი შეფასება იყო. თქვენი შეფასება როგორია, არის თუ არა გიგი უგულავა პოლიტპატიმარი? ეს რიტორიკა, გიგი უგულავა პოლიტიკაში ჩართული რო არ ყოფილიყო, ამაში როგორი რეაქცია მექნებოდა მე მოქალაქეს, მეც და ბევრ ჩვენთანაც? ეს რო ზუსტად ავინახოთ, მაშინ ჯერ პოლიტიკაში არ უნდა იყოს უგულავა და როცა პოლიტიკაში, მაშინ ამ ფონზე ამას არ უნდა აკეთო ხელისუფლება. ანუ ეს პეპლის ეფექტით მდგრობა ახლა არც სამართლიანობასთან არის ახლოს და არც პროფესიულ კვალიფიკაციასთან, არც ადამიანურ კეთილს ინდისერებასთან. ამიტომ თქვენის ნებართვით მათიკაშვილის თუ ვინც გინდა იყოს მნიშვნელობა, არ უსაიდ ძალიან ბევრი კაცთ მოძულეობა გადმოედინება ბოლო პერიოდში და პროცესი როგორ წარიმართება, ყოველთვის ხელმძღვანელი არის, პასუხისმგებელი არის ხელმძღვანელი და ხელმძღვანელი არის მათ ხელისუფლება ყოველთვის. რაც შეეხება შტაბული კაცრა თადუმაძის კომპონენტს, ზუსტად დევნის სუბიექტურობაზე რო საუბრობდი, პროკურატურა რო ცენტრალიზებული სისტემა, აი ის ყველაფერი რა თქმა უნდა თადუმაძის ნებისმიერ გარეშე ვერ მოხდებოდა და თადუმაძე ახლა ამას ამ ყველაფერს გამსჯელად დახვდა სამართლოში. ეს არის აი ამ საერთო კომპონენტის ერთი ძალიან დიდი მსხვილი შენაკადი, დიდი მსხვილი ტოტი, რაც ასაზრდოებს ამ საერთო სურათს და ამასთან რა თქმა უნდა კითხვის ნიშანი ჩნდება,
რაც შეიძლება კიდე მეორე კომპონენტზე წაიქოს სამართლის მხარეზე, აქ კიდე გამოიქვა სოვერ და მე კიდე რომ არ მიწვით ამ საქმის დეტალურად, გამოიქვა ის მოსაზრება, რომ ამ საკითხზე, ამ ქმედებაზე მეორეც ნავსხალ შებრუნდა პასუხისმგებლობა. ვერაფერს გეტყვით ამაზე დეტალურად, თუმცა მეც ინფორმაციის დონეზე ეს ინფორმაცია მაქვს, მისმენ უბრალოდ მე არ შეიძლება ვიცნობდი ამ საკითხს ისე დეტალურად, რომ ეს კონკრეტული შეფასება გავაკეთოთ, თუმცა დღეს ჩემთვის ძალიან შთამბეჭდავი იყო ორი შეფასება კარტონ თინათინში და შენის, რომელიც თავადაც აღნიშნა და მეც ძალიან კარგად მოსულს, რომ ის ერთ-ერთი მწვავე ოპონენტი იყო გულავას მისმერობის პერიოდში, როდესაც თინა საკრებულოს წევრი გახდა და მეორე პოლიტიკური შემადგენელი ჰქონდა ძალიან სერიოზული ბატონ გიორგი კვირიკაშვილის განცხადების. ზურაბ, ჩვენც გავეცანით ამ განცხადებას, მათ შორის თინა ხიდაშელის განცხადებას, რა თქმა უნდა, მაგრამ კიდე ერთი საინტერესო თემა, რომელზეც მინდა ყურადღება გავამახვილოთ, არის ჩვენ კარგი ვერ ვისაუბრებთ საქმის დეტალებზე, იმიტომ რომ არ გვაქვს იმდენი დეტალი არ ვიცით ამ საქმეზე, რამდენიც ის მაგალითად ადვოკატმა, მაგრამ აი ზოგადი სურათი რო დავხატოთ, პროკურორი მერე დახვდა მოსამართლედ, მიუსაჯა ადამიანს თავისუფლების აღკვეთა, ამ დროს არის საკმაოდ კრიტიკული შეფასებები მანამდე ჩვენი გასავლელი პარტნიორებისგან და ამ ურთიერთობების დალაგების მცდელობაშია არჩილ თალაკვაძე ვიზიტით ამერიკის შეერთებულ შტატებში. მსგავსი ამბავი რაც მოხდა, როგორ რეპუტაციულ საფრთხეს უქმნის ან არ უქმნის საქართველოს სახელმწიფოს, როგორც სამართლებრივ სახელმწიფოს ჩვენი პარტნიორების თვალში. ერთი სამართლებრივი კომპონენტი მოკლედ შევაჯამოთ, ძალიან მოკლედ, ეს ერთი კომპონენტი არის სამართლიან სასამართლოს პრინციპის დარღვევას ხედავ მიღმაში და სამართალი არ არის ადამიანის ხელმისაწვდომი და როცა სამართალი შერჩევითა ფრაგმენტული, როცა ის თან მიმართები თინდა ეს სწორ სამართლობა რა შეეხება იმ რა სიტუაცია იქნება ამ მოცემულობაში, ხო, ჰაერში დაწეს ფაქტიკულად, ხო, უკვე კონგრესმენებმა დაიწყეს თავს დაიწყებენ ჯერ ერთ კონგრესმენის განცხადი იყო კონგრესმენის იყო და სენატორი. ხო, კი ბატონო, მაშინ ვერ არის მასიზავენ, მე ერთეულებზე ვერ ჩამოვლენ, ხო, რაღაც ერთმა გააკეთა და ორმა. კი ბატონო, ჰაერში რომ დააწეს ეს მდგომარეობა სახარბიელო არ არის, რა ვიცი რა მდგომარეობაში უნდა იყო ადამიანი, რომ ამ ხელისუფლების შეკშურდეს. ჩადიხარ დაპირებებით, ეს ყველაფერი სახელმწიფოს წინააღმდეგ მუშაობს. ჩვენი მომავლის წინააღმდეგ მუშაობს. აბსოლუტურად გვესმის ყველას კარგად, რომ უპრიმიტიულეს რამეს ვამბობ. უბრალოდ ჩვენი ძალიან ცუდ სიტუაციაში ვართ, იმიტომ რომ აი ეს უპრიმიტიულეს რაღაც არის მის იმას, ვისც უნდა ესმოდეს. რა თქმა უნდა, ეს სახელმწიფოს დროანდელი პოლიტიკური ხელისუფლების მათ სანდოობას ვერ გასწრებს. აი ერთი წუთი დაუშვათ ის ჰიპოთეზა, რომ მართლა ახერხებენ ოპოზიციონერები ყველას და ყველაფრის მოწყობას, რაც აბსურდია, მაგრამ ერთი წუთი ეს ვერსიაც დაუშვათ, ხო? როდესაც ყველას უმცირდება შენს მიმართ ნდობა, როდესაც ყველას უმცირე კითხვის ნიშნები აქვს, როდესაც ყველას რაღაც მიწწფების გაძლევს და ერთი მნიშვნელოვანი შენი მხარდაჭერი განცხადებები არ არის, პრობლემა სადაც ხომ გაქვს? ამის ხედვის დეფიციტი არის და ეს სამომავლო პერსპექტივაზე თუ ცდილობ გამწურავი იყოს ეს შემაჯამრა თქვენ კითხვაზე, ჩემ პასუხი აი ეს საბოლოო ჯამში ქვეყნის პერსპექტივისას კეთეთ, რა თქმა უნდა, ვერ იმუშავებს. ბატონო ზურაბ, ძალიან საინტერესო ამბავია კიდე, რადგან ყურადღება უნდა გავამახვილოთ ამავე საქმიდან, რომ გიგი უგულავა მანამდე იმაზე დიდხანს იჯდა წინასწარი დაკავების იზოლატორში, ვიდრე კანონით იყო დაშვებული, ანუ რაღაცა სხვა ხარვეზებია, რომელზეც უკვე ერთხელ მივიღეთ უარყოფითი გავლენა და ხშირად ისმის ხოლმე ეთერებიდან ამგვარ საქმიანობას, ხო არ ექნება სუსხავი ეფექტი სხვა ადამიანებისთვის, რომ თუ შესაძლებელია, რომ ამ რანგის პოლიტიკური ფიგურა ჩასვან ციხეში უკვე მოხდილ დანაშაულზე, მე უბრალო მოქალაქეს უფრო მარტივად მომერევიან. ასე ხო არ იმოქმედებს ეს მიზანი ხო არ აქვს სამართალდამცავ სტრუქტურებს და სასამართლოს, რომ სამოქალაქო აქტივიზმისთვის შექმნას არამეგობრული გარემო? პერსონალურად თუ გულავასთან მიმართებით ამ ხელისუფლებამ სამართლიანობის კანონ სახელმწიფო სამართლობას ძალიან ფართო ფთები შეასხა, უგულავა მოუგო საქმის სამართლოში მათ შორის ამ ხელისუფლების პირობებში ცხრათიანი პატიმრობის სხვადასხან, როცა თავიდან ჩამოუღეს ერთი ხელი მეორე საქმე, ერთი თვითონ გამოვიდა და მერე რო შეაბრუნეს ისევ
წინასწარი პატრიონის ამ სათვე რამოდენიმე ჯერ შეუფარდეს. ამას ხო. ეხლა რა შეიძლება ამ სუსხავ ეფექტს რა თქმა უნდა ხელისუფლების განზრახვა ალბათ ეს არის. სხვა ფიქრის, სხვა ვარაუდის საფუძველი ვერ გექნება ადამიანს, მაგრამ რაც უფრო დრო გავა, ეს უკვე ნაკლებად იმუშავებს. ნაკლებად იმუშავებს და საერთ ადამიანი ზოგჯერ ხდება, რომ რაღაცები, მათ შორის შენ გარშემო არსებულ ინფორმაციას იგებ უფრო გვია, როდესაც შენ რაღაც გარემოებების გამო ადეკვატურობის მიღმა გადიხარ. ამიტომ ყველაზე გვიან თუ ვინმე დაეკითხავს რა უფრო ხდება, თუ ვინმე იქნება სიტუაციის პროგნოზირების უნარს მოკლებული, მათ შორის ყველაზე პირველი იქნება ეს ხელისუფლება. ამიტომ უნდა ისმა განზრახვამ, რომ ამან სხვა ეფექტი გამოსაც პრინციპში იდეაში ამისთვის უნდა, ხო? ამან შეიძლება, შეიძლება ამან ვერ მიაღწიოს მისას, მიწმეტეს თუ ხელისუფლება ეხლა გაბედავს უბრალოდ წავა იმ ნაბიჯზე, რომ აი ეს ცოტა ინტენსიური გახადოს, რაც მეორე სამე შემთხვევას შემთხვევა უფრო დროის მოკლე მონაკვეთში გაანახორციელოს, ხო? და ამ გეგმის ნაწილში ჩდებოდა ხაზარაძის საქმეც, როცა ინტენსიურად იყო პროცესები ჩამნიშნული და ბატონი აღწერეთლის ჯანმრთელობამ რაცნაირი კორექტივი შეიტანა, ხო, ამ იმაში, ამ გეგმაში. ეს განზრახვა რო ქონდა თამ იმას, ეს განზრახვა ქონდა თამას გვაფიქრებინებს აი ეს განრიგი იმ სასამართლოსი, მაგრამ აქ როდესაც ეჭება ხელისუფლება აი ეს გეგმები და ეს სიტუაცია ყველა ისეთ შეცდომებს უშვებს, რომ ძალიან ისეთი ის არის. ბატონ ზურა, კითხავთ, აი რა არის მთავარი ბერკეტი, მთავარი კოზირი, რაც თქვენი მოსაზრები, თქვენი აზრით ხელისუფლებას უჭირავს ახლა ხელში, მით უფრო როცა ბოლო კვლევებით ნახეთ, რომ მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი ნიჰილისტურად არის განწყობილი და რაღაც აღარა აქვს მოლოდინი, რომ ქვეყანაში პოლიტიკური პროცესი სწრაფად გაუმჯობესდება და ასე შემდეგ. თქვენი აზრით, აი ბიძინა ივანიშვილმა რითი შეიძლება მოიწონოს საზოგადოების წინაშე თავი, რა არის მისი მთავარი ნაპოვარი ამ წლების განმავლობაში, რაც გადაწონის ყველაფერს და არჩევნებში აი მათ მიერ პროგნოზირებული რიცხვი შეიძლება პროცენტული რაოდენობა შეიძლება მიიღოს ისევ. თქვენი პროგნოზი გვითხარით და მოვლენების განვითარების რა პერსპექტივა არსებობს? მადლობა, ძალიან საინტერესო მასშტაბური კითხვა. უბრალოდ ამაზე რაღაცნაირად პასუხი რო გასცე, ისეთი რომ ბიძინა ივანიშვილი დრომული ხელისუფლება დაიმეტდეს, უნდა იყო ძალიან ღრმაგულ შემატკივარი ამ ხელისუფლების. თუმცა მე ჩემში, რა ვიცი, ჩემს მიმართ არის ეს კითხვა, მე ჩემში ეს რესურსი უკვე რამოდენიმე წელია ამოწურა. მიუხედავ ამისა, რომ მათ გარკვეული შემოქმედი 2018 წლისა მე თვითონაც გახდეთ. მაგრამ მე ჩემში ეს რესურსი ამოწურულია. მე ფიქრობ წერანაც ხელისუფლება ყოველდღიურ შებს ახალ ახალ შეცნობებზე, ჩვენ არ ვარ დაძღოულები. ან არ ვიცით ხოლმე რა სიურპრიზ შემოგთავაზებს რუსია მომის, რა თქმა უნდა, მაგრამ რომელიც თავის სერში შეცდომა იქნება. ამიტომ ბიძინა ივანიშვილმა რა უნდა გააკეთოს ხა, მან რამდენი წლის საპრეზიდენტო არჩევნებისას, ხო, დადო პირობა, რომ ერთ წელიწადში გამოასწორებ მართვის ყველა ხარვეს. ის რა გავიდა წელიწადზე მეტი, მაგრამ ამ მხრივ შედეგები არ არის. ამიტომ ის პირობას ახლა ალბათ ნაკლები შთაბეჭდილება იქნება. ზურა, მადლობა, რომ მონაწილეობდით ჩვენს გადაცემაში და საუბრობდით ამ საკითხებზე. დაგემშვიდობებით, ზურა ჯიბღაშვილი, სამართლის დოქტორი იყო ჩვენი სტუმარი და საუბრობდით გიგი უგულავას დაკავების საქმეზე და ქვეყანაში შექმნილ ზოგად სამართლებრივ მდგომარეობას. დაგემშვიდობებით სტუმარს და უნდა გადავიდეთ მორიგ თემაზე. გადავიდეთ შემდეგ. რომელიც არ არის პირდაპირ გაგებით პოლიტიკა, მაგრამ რაღაც კონტექსში პოლიტიკაც არის. ამ შემთხვევაში მომხმარებელთა უფლებების დაცვის პოლიტიკაზე უნდა ვისაუბროთ. ნამდვილად, შემდეგი ჰეშტეგი არის მომხმარებელთა უფლებების დაცვა. რას ნიშნავს ზოგადად მომხმარებელთა უფლებების დაცვა, როგორ ხდება მისი უზრუნველყოფა და რატომ არის მნიშვნელოვანი ამ უფლებების დაცვა? რაზე მეტყოლებს, როდესაც უფლებები დაცული არ არის, ან რაზე მეტყოლებს მათი დაცულობა, რა კონკრეტული მექანიზმები არსებობს დღეს საქართველოში მომხმარებელთა უფლებების დაცვისთვის და სხვა ბევრი კითხვა ამ თემის ირგვლივ? რა თქმა უნდა, მიმართულებით მნიშვნელოვანია სახელმწიფოს მიერ ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებებით, რა ვალდებულება ავიღეთ და რა გავითვალისწინეთ, როგორ არის შესაძლებელი ევროპული სტანდარტების დანერგვა ამ მიმართულებით. სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების
უფლებების ცენტრის მომხმარებელთა უფლებების დაცვის პროგრამის ხელმძღვანელთან ვახტანგ კობალაძესთან ერთად მოვისაუბროთ ამ თემაზე. სანამ ბატონი ვახტანგი შემოგვიერთდება ახალჭერ ხაზზე, სანამ ბატონი ვახტანგი შემოგვიერთდება, ჩვენ ვიდეო შეგვიძლია ვიხილოთ, როგორ განვასხვაოთ ერთმანეთისაგან ხარისხიანი და უხარისხო პროდუქცია, რას მივაქციოთ ყურადღება, როდესაც რაიმე შეგვიძლია დავიწყოთ ხორცით. ხორცის შემთხვევაში რას უნდა მივაქციოთ? ყურადღება ამ შემთხვევაშიც მომხმარებლების ინტერესების გათვალისწინებით მომზადა ეს ვიდეო. მომხმარებლები რას ფიქრობენ ამ თემაზე? ამაზეა ვიდეო პრინციპში. ნახოთ ვიდეო და უკვე დავბრუნდეთ სტუმართან ერთად. აი თქვენ რა არჩევთ ხოლმე, რას აკვირდებით? ანუ ხელით სინჯავთ თუ ფერს აკვირდებით? ფერს აგე რა. ამ გოგოს საბუთი აქ აგერდა ამაზე. და მეიყურება ყველაფერი. ედიკეტი არის ხელით დაწერილი და რაც გინდა იმას დააწერდა მიაკრა ვიქარ. ეგი უნდა იყოს სახელმწიფო დონეზე შემოწმებული. მუშავდება ხორცი და მუშავებული თავსდება მაცივარში და უყიდი. რა ტემპერატურაზე ინახავთ ხორცს? რა ტემპერატურა? მინიმუმ 8 უნდა იყოს. ტემპერატურა გრადუსი. 25 წელია მებო მაღაზიაზე მუშაობ. ხორცს ვღებულობთ ახალს და იგი დოკუმენტი თუ ვერ გავყიდეთ, მას ვყინავთ. ვყინავთ 24 საათის განმავლობაში და მე თავისთავად რეალიზაციას უკეთებ. როგორ არჩევთ ხორცს? მომეწვა გამყიდველი. როგორი ფერი უნდა კონდეს კარგ ხორცს? ო, შეხედა და ნახე რა ლამაზი ფერია. ეს საქონლის ხორცი მაგალითად როგორი შეფერილობის უნდა იყოს? შავი არ უნდა იყოს ყველა შემთხვევაში, შავი. ხორცი უნდა იყოს ვარდისფერი. ხორცს ხელს რო დააჭერ ხორცს ასე, იგი თუ არამევიდა ძველია ხორცი. თუ კი იმწუთას ამევიდა, იგი ახალია ხორცი. აი რა სტანდარტებს იცავთ ყოველდღიურად ხორცის? სტანდარტებს იცავთ. ოინში არის ექიმი დანიშნულების ადგილი, სადაც იკვლება, მის მერე კონტროლი ხდება აქ. როგორაც ახლა ვარ ჩაცმული, ასე უნდა ვიყო. ბებო, ხელთათმანები ახლა იგი ვერ მეიხმარ ყველაფერზე. ხელები სუფთა მაქვს და ავად არა ვარ და რამე არა მაქვს და სხვა რა უნდა ვქნახლა. გადებივლებ დევიბან ხელს, გადებივლებ ამას და მუშაობთ. აი სურსათის უნებლობის საიტზე თუ შედიხართ და ამ სტანდარტებს თუ ეცნობით, ანუ თქვენთვის ამ მნიშვნელოვანი არის ეს ინფორმაცია? კი, ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს იქანე გაცნობას, როცა მაღაზიაში შედიხარ და ელემენტარულად ისეთი შრიფტითაა ნაწერი, ვერ კითხულობ. მაგრამ ახლა უნდა აღვნიშნო ეს, რასაც ხალხი უსმენს ტელევიზორში, რასაც კომპიუტერში ნახულობენ, ეს ყველაფერი არის მოგონილი ბე. ა გადაიღი ახლა ამ ადგილას სული დააჭირე მაგრად მაგი და რანაირად გამოჩდება იქანა სიბინძურე და რაღაცა. აი მას ეძებს, კარგს კი არ ეძებს ის. ძვირფასო მომხმარებელო, ხორცის შეძენისას გთხოვთ ყურადღება მიაქციოთ ქვემოთ ჩამოთვლილ წესებს. საქონლის და ცხვრის ხორცი უნდა იყოს ჟოლოსფერ წითელი, ხბოს ხორცი ვარდისფერი, ღორის ხორცი ღია წითლიდან მოვარდისფრო შეფერილობის, ძროხის ცხიმი უნდა იყოს მოყვითალო შეფერილობის, მაგარი კონსისტენციის, ცხვრის ცხიმი უნდა იყოს მკრთალი ფერის, მაგარი, ღორის ცხიმი უნდა იყოს თეთრი, ერთგვაროვანი. სავალდებულოა, ცხოველთა სასაკლაოზე ვეტერინარის ზედამხედველობით დაკლული ცხოველის ხორცზე უნდა იყოს დასმული ჯანმრთელობის ნიშანდება. ხორცის ეტიკეტირება სავალდებულოა. ხორცის ეტიკეტზე უნდა ეწეროს ხორცის დასახელება, ცხოველის დაბადების, გამოზრდის და დაკვლის ადგილი, ბიზნეს ოპერატორის აღიარების ნომერი, წარმოების თარიღი, შენახვის პირობები, შენახვის ვადა. ეტიკეტზე განთავსებული ინფორმაცია არ უნდა იშლებოდეს და უნდა იყოს ადვილად წასაკითხი. ხორცთან მომუშავე მომსახურე პერსონალი ვალდებულია. შეიმოსოს სუფთა ტანსაცმლით. დაიცვას სამუშაო გარემოს ჰიგიენის წესები. დამატებით ინფორმაციის მისაღებად ეწვიეთ სურსათის ეროვნული სააგენტოს ვებგვერდს. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. საინტერესო ვიდეოები იყო. ბევრი ნახვა აქვს ხათაშორის ჩვენს ვებგვერდზე ამ ვიდეოებს. ჩვენს სტუმართან დაკავშირებას ვთხოვთ და მოდით კიდევ ერთი ვიდეო ვნახოთ, სანამ ბატონ ვახტანგს დაუკავშირდებით და უკვე დავბრუნდეთ. ამ შემთხვევაში უკვე სხვა პროდუქცია არის საუბარი, ვნახოთ ვიდეო. და დავბრუნდებით. რა უნდა გაითვალისწინო ხორცის შეძენისას?
ყოველთვის მოითხოვე ინფორმაცია როგორც ეტიკეტირების, ისე ვეტერინარული მოწმობის შესახებ. გაითვალისწინე, პირუტყვის დაკვლა სასაკლაოს გარდა სხვა ნებისმიერ ადგილას აკრძალულია. საკვლის ეტიკეტზე აუცილებლად უნდა იყოს დატანილი შემდეგი სახის ინფორმაცია: ხორცის დასახელება, ცხოველის დაბადების, გამოზრდისა და დაკვლის ადგილი, ბიზნეს ოპერატორის ნომერი, საყურე ნიშანი ან სასაკლაოზე მინიჭებული ნომერი, შენახვის პირობები და ყვადა. ხის კუნძზე ხორცის დამუშავება აკრძალულია. ხორცთან მომუშავე პერსონალი ვალდებულია. შეიმოსოს სუფთა ტანსაცმლით, დაიცვას ჰიგიენის წესები. ასევე მომსახურე პერსონალი არ უნდა იღებდეს ალკოჰოლს და არ უნდა მოიხმარდეს თამბაქოს სამუშაო პროცესისას. შესაბამისმა პერსონალმა უნდა აირიდოს სემინება ან ხველება სამუშაო ადგილას. კონდეს ინფორმაცია, ეს შენი უფლებაა. და კიდე ერთი ვიდეო, რომელიც უნდა ვნახოთ ჩვენ, სანამ სტუმარი შემოგვიერთდება, არის რძე. პრინციპში ეს დღევანდელი წყობა გადაცემის აწყობილი არის ჩემი გემოვნების მიხედვით. რა უნდა გავითვალისწინოთ, როდესაც რძეს ვყიდულობთ. ნახოთ ეს ვიდეოც და დაუბრუნდებით. წარმოადგენს კარაკის მსგავს საკვებ ცხიმეულს, რომელიც მზადდება მცენარეული ცხიმისგან. ეს არის ერთობლიობა ცხიმებისა, რომლებსაც ჩაუტარდათ ჰიდროგენიზაცია, წყალბადის ატომების დამატება, რის შედეგადაც თხევადის ზეთი ყარმასად გარდაიქმნება და წარმოიქმნება ტრანსცხიმები, შეცვლილი მოლეკულური სტრუქტურის მქონე ცხიმები. ეს ცხიმები განსაკუთრებით სახიფათოა ჯანმრთელობისთვის, იწვევს გულსის კლძარღვ და დაავადებებს, ხელს უშლის მეტაბოლიზმს და ნივთიერებათა ცვლის პროცესს, ზრდის მკერდის კიბოთი, პროსტატით, დიაბეტით დაავადების რისკს. ამიტომ მარგარინის საერთოდ უნდა იქნას კვების რაციონიდან ამოღებული. რძე, რომელსაც არ გაუვლია 40 გრადუს ცელსიუსზე მაღალ ტემპერატურაზე თერმული დამუშავება ან სხვაგვარი დამუშავება და მისი შემადგენელი კომპონენტები უვნებელია. ნედლ რძესთან შედარებით უვნებელ პროდუქტად შეიძლება ჩაითვალოს, რადგან რძის ფხვნილის წარმოებისას რძე მაღალ ტემპერატურაზე შრება და მავნე ნივთიერებაც კვდება. თუმცა მნიშვნელოვანია და გასათვალისწინებელია ის გარემოება, რომ მარტო ცხიმგამოცლილი ფხვნილი ტყველის, მაწონის და სხვა რძის პროდუქტის დამზადება არ ხდება და მასში ემატება მცენარეული ან ცხოველური ცხიმი. რძის ფხვნილი არის ორი სახის: ერთი ცხიმიანი, მეორე უცხიმო. თუ უცხიმო რძე იყიდეს შემდეგ ცხიმიანობის მოსამატებლად, იაფასიანი მცენარეული ცხიმი შეხავთ. მცენარეულ ცხიმში შედის ტრანსცხიმი, რაც ყველაზე მავნე ნივთიერებაა. გარკვეული რაოდენობით ცხოველური ცხიმი ორგანიზმისთვის აუცილებელიცაა. ტრანსცხიმებისგან განსხვავებით, კარაქში შემავალი ნატურალური ცხოველური ცხიმები ორგანიზმის მიერ ადვილად შეითვისება და მოინელება. პასტერიზებულ რძეს ხშირად ახალ რძეს ან მოუხდელ რძეს უწოდებენ. პასტერიზებული რძის დასამზადებელ ნედლეულს წარმოადგენს ახალ მოწვენილი ძროხის ან თხის რძე. საბოლოო პროდუქტი წარმოადგენს თხევად რძეს, რომელიც განწმენდილია მინარევებისგან, შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს, ჰომოგენიზირებულია, ჩატარებული აქვს თერმული პასტერიზაცია, გაციება და მზადაა, მიეწოდოს მომხმარებელს. მცენარეული ცხიმისგან დამზადებული კარაქის მსგავსი პროდუქტი. სპრედი შეიძლება კარაქივით გამოიყურებოდეს, მაგრამ სპრედი კარაქი არ არის. ცხიმიანობა ეტიკეტზე უნდა იყოს მითითებული. ეს პროდუქტი წარმოადგენს ცხოველური და მცენარეული ცხიმების ნარევს, რომელსაც დამატებული აქვს ქიმიური საღებავები, გემოს გამაძლიერებლები, არომატიზატორები, რაც ჯანმრთელობისთვის საკმაოდ მავნეა, ასე რომ მნიშვნელოვანია წავიკითხოთ ეტიკეტი. მნიშვნელოვანია წავიკითხოთ ეტიკეტი, არის მთავარი გზავნილი. მართალი გითხრა, მე კარგა ხას არ ვიცოდი, ერთი განსხვავდებოდა ნედლი რძე, საღი რძე აწერია, პასტერიზებული, რძის ფხვნილისგან გაკეთებული სპრედი და ასე შემდეგ. და ეს ვიდეო მე მგონია ძალიან საინტერესო არის სხვა მომხმარებლებისთვისაც, ვინც ჩემსავით ესე დეტალურად სწავლობს და აკვირდება რძის პროდუქტებს. ახლა კი უნდა გადავიდეთ უკვე სტუმართან, რომელიც შემოგვიერთდა. ვახტანგ კობალაძე, სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის მომხმარებელთა უფლებების დაცვის პროგრამების ხელმძღვანელი. საღამოშვიდობის ბატონო ვახტანგ. პირველ რიგში მადლობა გადაგიხდით, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში და დავიწყოთ მომხმარებელთა უფლებების დაცვაზე საუბარი. რას ნიშნავს ზოგადად მომხმარებელთა უფლებები, ამ უფლებების დაცვა და როგორ შეიძლება ამ ყველაფრის
უზრუნველყოფა ჯერ ზოგადად ვისაუბროთ და შემდგომ გადავიდეთ უკვე დეტალებს. ბატონი ვახტანგის ხმა არ გესმის სამწუხაროდ. ბატონ ვახტანგი, თქვენ გესმით ჩვენი ხმა? ჩვენი ხმა სამწუხაროდ ძალიან ცუდად ისმის. ჩვენ პროდიუსერს ვთხოვთ, რომ თუ არის შესაძლებელი, რომ გასწორდეს ეს ხარვეზი, სხვა შემთხვევაში უბრალოდ მაყურებელი ვერ გაიგონებს, რას საუბრობს ბატონი ვახტანგი. მნიშვნელოვანი თემაა, იმიტომ რომ როცა მომხმარებელთა უფლებების დაცვაზე ვსაუბროთ, ყველას გვახსენდება, რომ როცა ერთხელ მაინც გქონია შემთხვევა, რომ რაღაცა გვეყინდოს, სხვა იმედები გქონოდეს და გაგცრუებოდეს, ხო ეს იმედები, ხო მაგალითად ვიყიდეთ ყველი და აღმოჩნდა რომ თურმე არ არის ყველი და რაღაც ფხნილითაა გაკეთებული, მე არ მოგვეწონა რომ სახაჭაპურად არ გამოდიო. სწორ ბოლო პერიოდის რეგულაციები თვალისწინებდა მაგასაც, რომ გარდა იმისა, რომ ჩვენ შეფუთვაზე აუცილებლად უნდა ვიხილოთ რისგან არის დამზადებული ერთის პროდუქტი, ასევე მნიშვნელოვანი არის რა სექციაში არის განთავსებული. მე პირადად ჰქონდა შემთხვევა, შევიძინე ყველი, რომელიც ელაგა იმ სექციაში, სადაც არ უნდა ყოფილიყო, ანუ ნამდვილი ერთისგან დამზადებული პროდუქტი არ იყო, იყო აღდგენილი და რას სხვა პროდუქტისგან დამზადებული, რომელიც უნდა ყოფილიყო სხვა სექციაში. სადაო ამბავია, შეიძლება შეცდომაში შეიყვანოს მომხმარებელი. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია იყო ასოცირების შეთანხმებით ნაკისრე ვალდებულებები, რა ვალდებულებებს გვაკისრებს ჩვენ ასოცირების შეთანხმება, რას ვითვალისწინებთ, რას ვერ ვითვალისწინებთ ჩემს მიერ დასახელებული მაგალითის ჩათვლით, ამ ყველაფერზე უნდა გვესაუბრო ბატონ ვახტანგთან. თუ არის შესაძლებელი, რომ დავბრუნდეთ ბატონ ვახტანგთან, გესმით ჩვენი ხმა ბატონ ვახტანგ? ის ისევ ტექნიკური ხარვეზია. გავგზავნოთ ყველზე საუბარი ეს თემა რომ არ მომწინდა. ალბათ ყველა მიცით რომ საუკეთესო ყველი თუ ამ პოზიციის დაფიქსირება არ შეიძლება, ხო, რომ იმერული ყველია საუკეთესო. ანუ ჩვენ გონია რომ რაღაცა პროდუქტებსაც ვყიდულობთ, რაღაცებს უნდა მივაქციოთ ყურადღება, რაღაცებს არ უნდა მივაქციოთ ყურადღება. მე პირადადაც ყოფილვარ ბევრი მითის გავლენის ქვეშ, რომ რაღაცა ასეთი ეს უნდა ეწეროს, ეს არ უნდა ეწეროს, ეტიკეტზე ეს უნდა იყოს და ეს არ უნდა იყოს. ძალიან ბევრჯერ შევსვლოთ მეც შეცდომაში. მე ზუსტად ვიცი რომ ეტიკეტის მიხედვით არ არჩევყოს ალბათ უფრო გემოთი. რამდენად ჭკინტია. ბევრი ნასრეტები თუ აქვს. მე არ ვიცი ყოლის არჩევა. გემრიელ ყოლს ვარჩევ. ბატონ ვახტანგს კითხოთ ყოლის არჩევის ამბები. ბატონ ვახტანგ, გესმით ჩენი ხმა? მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. გესმის ჩვენი ხმა და გვიხარია. გავიმეორებ შეკითხვას, რას ნიშნავს ზოგადად მომხმარებელთა უფლებების დაცვა და როგორ ხდება ამის უზრუნველყოფა ზოგადი სურათი რომ დაგვიხატოთ. ბატონო ახტან, კითხავთ, აი საქართველოში რომელი უწყება არის პასუხისგებელი რომ მომხარებლის უფლებები დაიცვას არამხოლოდ, ანუ ვის შეგვიძლია რომ მიუმართოთ, ვინც განიხილავს შენს პრეტენზიებს, შეისწავლის ამ პრობლემას და რაღაც კონკრეტული გამოხმაურება ექნება ამ ამბოს, რომელი არის ეს უწყება? სამკუთხედო ესეთი უწყება, ეს უწყება რომელიც შეიძლება მომხარებლის უფლებების დაცვის უზრუნველყოფის მომხმარება და ამ დაგვრევას და ამ საქმის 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 დაგვრ
Raushlis has but often gum canonisham shower, but Sagat's where CB, the Mona has a canon project, ourselves, trying to struggle tariffs nobly, the rat over Moher Tam canon project is through a chem shower. ჩვენ საუბრობთ რა ბიზნესი რა თქმა უნდა არის მოწადინებული რაღაც რეგულაცია არსებობდეს ხო და გასაგებია მათ წინააღმდეგობა ჩვენ გვაინტერესებს სახელმწიფოს როლზე რო გკითხოთ აი სახელმწიფო რას აკეთებს იმისთვის რომ მომხმარებელთა უფლებები იყოს დაცული გასაგებია რომ იქ ბიზნესია წინააღმდეგი რაღაცების მაგრამ ამდროულად სახელმწიფოს აქვს ვალდებულებები ნაკისრი მათ შორის საერთაშორისო პარტნიორებთან და არა მარტო თავის მოქალაქეებთან ასოცირების ხელშეკრულების ხელშეკრულების ფარგლებში, აი სახელმწიფო ინსტიტუტები რას აკეთებენ იმისთვის, რომ ჩვენი უფლებები იყოს დაცული ამ ეტაპისთვის. თუ მუშაობენ ბიზნესთან, თუ გრძელდება მოლაპარაკებები ამ მიმართულებით, რამდენი დრო დაგჭირდება კიდე იმისთვის, რომ ევროპულ სტანდარტებთან დაახლოვდეთ და ასე შემდეგ. ძალიან ეს
ბატონო ვახტანგ, გაქვე კითხავთ ბიზნესის ინტერესების დაცვაზე, საუბრობთ ახლა ჩვენ და ხშირ შემთხვევაში აი ბიზნესები, როცა გარანტიებზე, პროდუქტ შეძენილი პროდუქციის გარანტიებზე არის საუბარი, ამბობენ რომ ბიზნესი თავად აძგენს საგარანტიო პირობებს. ჩვენ ხშირად გვინახავს შემთხვევა, როცა გავრცელებენ რომ გაყიდული პროდუქცია უკან არ დაბრუნდება. ჯდება თუ არა ეს მოხარებლის უფლებების კონტექსში? თქვენ როგორ ფიქრობთ? როგორი არის ევროპული გამოცდილება, ევროპული სტანდარტი და ეს სტანდარტი რამდენად შეესაბამება ქართულ სტანდარტს? საქართველოში ესეა, თუ იყიდი რაღაცას უკან თითქმის ხშირ შემთხვევაში კი არა, ანუ უმეტეს შემთხვევაში აღარ გაბრუნებინებენ. ანუ თუ საქმეება უნდა პროექტი, უნდა პროექტი ფიზიკურად ან ფუნქციონალურად ასევე ის პროდუქტია, რომელიც უნდა დამოყარებოს ამ შეუძლებელ ინფორმაციას თონდა საგარანტიო პირობები ძალიან მკაცრია ბატონო ვახტანგ, აი მაგალითად აი ტექნიკის შეძენის დროს განსაკუთრებით იგრძნობა ეს გარანტიის პირობებში, პრინციპში ისეთი დეტალებია ჩადებული, რომ აი ყველაფერი მოხარებლის ბრალი გამოდის, თუ მოგინდა უკან დაბრუნება რაღაც ამ გარანტიის ხარჯზე და ეს რამდენად არის უფლების, ანუ მოხარების უფლების დაცვის კონტექსტში, რამდენად სამართლიანია ეს წესი? კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც მუდმივად არის ყურადღება გასამახვილებელი, არის პროდუქციის ფასი, ანუ ხშირად გადაწყვეტილების მიღებისას როცა რაღაცა ძალიან იაფიღირს, გვაეჭვებს მის ხარისხში და როცა რაღაცა უფრო ძვირიღირს, იმედი გვაქვს, რომ ის უფრო ხარისხიანი უნდა იყოს. რამდენად აქვს მნიშვნელობა და გავლენა იმაზე, პროდუქტი ძვირია თუ არა, რაც უფრო ძვირია, არის თუ არა ახარ თუ არა მით უფრო დაცული, რომ პროდუქცია სანდოა? შეიძლება მარკეტინგული ხრიკიც იყოს ერთგვარი ფასის აწევა? და კიდევ ერთი კითხვა, სანამ საეთერო დროს სულად დავინთავრდება და სად დავრეკოთ, ეს მაინტერესებს. როდის გვექნება ევროპული სტანდარტი? მე ეს მაინტერესებს. ევროპული სტანდარტები ყველა სფეროში არის საკმაოდ
თუმცა ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანი არის საზოგადოებრივი კონტროლი, რომ ვაიძულოთ ბიზნესი, რომ ჩვენი უფლებები, მომხმარებლის უფლებები იყოს მეტად დაცული. ბოლო კითხვას დაგისვათ, მოკლედ გვიპასუხეთ. მომხმარებელი თუ ჩათვლის, რომ მისი უფლება არის დარღვეული, სად შეიძლება დარეკოს, ვის შეიძლება მიმართოს ესე პირველადად? ძალიან დიდი მადლობა ბატონ ვახტანგ. მაყურებელს შევახსენებთ, ვახტანგ კობალაძე სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის მომხმარებელთა უფლების დაცვის პროგრამის ხელმძღვანელი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. საინტერესო მოსაზრებები ჰქონდა ბატონ ვახტანგს, მაგრამ აქვე მაყურებელს ბოდიშს ვუხდით იმ ტექნიკური ხარვეზისთვის, რომელიც სამწუხაროდ ბოლომდე ვერ გამოვასწორეთ, თუმცა აშკარა ძალიან საინტერესო იყო. მერეც დაუბრუნდებით ამ თემას. დაუბრუნდებით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მომხმარებლის უფლებებს. ჩვენ ყველა მაყურებელი არის რაღაც პროდუქტის მომხმარებელი და ჩვენ თავს ვალდებულად გრძნობთ, რომ მათი უფლებები დავიცვათ. დღეისათვის ეს იყო ბოლო ჰეშტეგი. დაგემშვიდობებით ხვალამდე, ხვალ 7 საათზე დაუბრუნდებით ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით. 7 საათი ჰეშტეგის დროა. ნახვამდის. ნახვამდის.